აი ეს ადგილია საოცრება, აი ეს ადგილი. ნუ ხელში ძინავს სამართლებაში ფოტოგრაფია წარენ. აი დიბანა რელი ხო? ნახე რა სიგრილეა. დაურა კაიდიავია. რანიავია ღმერთო. ნახე რა წინ რა ლამაზი არის, რა ლამაზია წინ. არა, ეს ხიდი არა. აი ციხეს ხალი იქნება დასალევა. აი გავაცი ეს ხალი. აკეთე გავაცი ხალი. აქ გავჩერდეთ ცოტა ხანი ჩვენ.